რადიო იმედზე ზასა ჭიტანავასთან ერთად გამარჯობა 16:00 14 წუთი გახლავთ რადიო იმედის დღის არქივის ფორმატში განმოგზდოთ მუშაობას და ჩვენ до дияшиба тон Николас Метревалс מסמנצловт გამარჯობა რომელთან ერთადაც ჩვენ შედა პოლიტიკურ პროცესებში ვისაუბრეთ და რა თქმა უნდა ჩვენ დიალოგს დავიწყებთ ყრილობით და ახლობიტ 2 საათის წინ უკვე ის რაც ბოლო პერიოდში სასაუბრო თემა იყო იქცა ყრილობის გადაწყვეტლებად რომ საქართველოს უკვე ყოფილი პრემიერ-მინისტრი, ირაკლი ღარიბაშვილი პარტიულ საქმიანობაში გადავიდა ფრონტზე და იქ იქნება ხელმძღვანელის რანგში, ხოლო ქვეყნის პრემიერ-მინისტრის პოზიცია დაიეკвла საქართველოს პარლამენტის ყოფილმა თავმჯდომარემ ირაკლი ეკობახიძემ, რომელიც მანამდე პარტიულ საქმიანობაში იყო, ასე ვთქვათ, ძირითადად და აيام რეალობით და მოცემულობით ალბათ საシგნალო სტარტი იძლევა მართველი პარტია ამკმედებით საარჩევნო წლის დასაწყისთან მიმართებაში გასაგებია რომ ეს ყველაფერი ალბათ უკავშირდება არჩევნებს და ალბათ ერთგვარი თavari პოსტულატი თუ გზავნილი ამ გადაწყვეტილებისა დღეს პოლიტიკური ლიდერების ხვიდან გაკეთებული შეფასებებისა არის ის რომ დაrazets მე არ ინიშნეს კიდევაც რომ ისინი არა უბრალოდ გამარჯვებისთვის არამედ на конституционную умровлесобизтис ибрзолебен თქვენი შეფასება თქვენი ხედვა მოგესალმებით მივესალმებით ჩვენს მაყურებელს всемс спасибо მოწვევისთვის ხო აქ პირველი საკითხი რა თქმა უნდა არის თვითონ გუნდი როგორ ხედავს თავის მომავალს მე თვითონდესაც საერთчно წელია თვითონ ასე თქვაშიგნიდან ა ბევრად კარგად ხედავენ ლიდერები, როგორ შეიძლება ეფექტიანად იმუშაონ და ایدოს შედეგი. ეს შედეგი უნდა იყოს, რა თქმა უნდა, მორიგი დამაჯერებელი გამარჯობა. და მე ვფიქრობ, მათ შორის ბიზნა ივანიშვიშის დაბრუნება პოლიტიკაში ეს ძალიან საინტერესო გადაადგილებაა. partiestausdomaris ta premierministris aa da saintereso močemulobas močemulobas aa sainteresos ta cargos martveligundistvis da ძალიან sust opozicijos visytoro aa kartulba otsdevam daizco qolasze adre mzadeba ძალიან gaazrebulats rogor svhedavt da amas rasupirispirs opozicija apsolutuat darapros meoro flangze ohedavt ნაციონალურ დუქსოქსლობის აურეულობის ქაოსს რამდენად შესაძლება დაიყოს ნაციონალური მოძრაობა კიდე მე არ ვცი რაამდენებთა გამოჩდება თუმცა ეს არაფერი სიახლე ეგ არ არის და ოპოზიცია უკვე განწირულია ძალიან დიდი ხანია განწირულია და ნუ ზოგადად მუდამ განწირული იქნება სანამ ეს ხალხი იქნება ოპოზიციაში ვინც იყო ხელისუფლებაში და ამას მეორე ხრი გარდა მათი წარსული чуდი საქმეები საჩადენილი ქართული ოცნება უპირისპირებს იმ უპრეცედენტო ეკონომიკურ ზდას რომელიც ა არის ქვეყანაში ამავე დროს რაც ყველაზე მთავარია მშვიდობა რომელიც არის უდიდესი მონაპოვარი იმ პერიოდში რომელ პერიოდში ჩვენ გვიწევს ზოგადად ცხოვრება გულისხმობთ იმ გეოპოლიტიკურ ურთულეს ვითარებას ურთულეს ვითარებას და მე დარწმუნებული ვარო რომ გავალბათ წლები то ацлеулеები და შემდეგ საზოგადოება, შემდეგი თავობები კიდევ უფრო კარგად გაიაზრებენ იმპერიოთს, რომელიც გაიაარა ჩვენ მოყვანა საქართველოს ერების მართლობის პერიოდში ბიძინა ივანიშვილის ხელმძღვანელობით და როგორ ფეცვის ხიძზე გავდივართ, მაგრამ საქართველოს ვითარდება და არის ესეთი хаоси, როგორც იყო ნა არის სამწუხაროდ უკრაინაში და ამომძდასსასრული არ უჩანს სხვა ურთულესი წერტილებია კიდევ ახლო აღმოსავლეთში ნახეთ ჩვენ თავდასხმამ ამერიკულ ამერიკელ ჯარესკაცებსზე ამიტომ დიპლომატებზე მოკლედ სირთულეები და ცეცხლი მთეოსოფლიოშია და ასე დროს ორ მაგად კი არა ას მაგად დასაფასებელია ქართული ოცნების ლიდერების ძალიან გამჭრიახი პოლიტიკა და მე მეცაც გეტყვით პირდაპირ დარწმუნებული ვარ რომ 2008 წელსაც რო მოყოლიყო ბიძინა ივანიშვილი ხელისუფლებაში ეს ომი და უბედურება საქართველოსი არ დაтряალდებოდა რადგან ამის აცილება რეალურად იყო შესაძლებელი მაგრამ იმ ხელისუფლების ა პირდაპირ თქვათ გარკვეულწოდ ბოღალატეებრივი საქმიანობიდან გამომდინარე ჩვენ კიდევ ტერიტორიები დავკარგეთ. ბატონ ნიკოლა ზ დღეს დღევანდელი ếცვლება ბევრში გარკვეულობასაც იწევს, ანუ კითხვას პასებს რა. არჩევნების წელიწადია. და ირაკლი ღარიბაშვილი და მისი პრემიერობის პერიოდში ბოლო მონაპოვარი, რაც იყო არა ლოკალური, არამედ გლობალური პოლიტიკის კუთხით, ეს არის კანდიდატის სტატუსის მონიჭება. აი ამ ყოლაფრის პონზე, ირაკლი ღარიბაშვილი, ქვეყნის აღმასულებელი ხელისუფლების ლიდერებიდან გადადის პარტიულ საქმიანობაში. მოდის ახალი პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძის სახით და იგი ამბობს რომ მარცერტმინისტრ მე არ ვარ თავისუფლობ შემადგენლობა რჩება იგი და კონკრეტული ერთადერთი გამონაკლისი იყო თავდაცვის მინისტრი რომ სადაც ითქვა რომ მას თავად კონდა ინიციატივა და ამაზეც ჩვენ ცალკე ვისაუბრებთ. ანუ პერსონები შეიცვალა. და როგორც წესი მიჩوعული ვართ ხოლმე, რომ მინისტრ და კაბინეტიც ისწრლება და ერთ პირო ერთ ადამიანის ისწრლება ნაკლებად არის ხოლმე, ხო? მე ამას მოყובה გარკვეული ტალღა. აი ამ გარკვეული ტალღის საერთოდ ალღის არარსებობა. აა ალბათ საინტერესო მიანიშნა ბატონმა ირაკლი ღარიბაშვილმა კომენტარებში დღეს რომ მას მეტი დრო ექნება პარტიული საქმიანობისთვის. იქნება განმარტოთ რა არის ამ ყოველაფრის მიზეზი? მხოლოდ მოახდენილია ჩვენები. И батан, ძალიან კარგი კითხვა, აქტუალური კითხვა. აა მე ვფიქრობ, რომ ზოგადად განიმარდა, ყველაფერი ძალიან კარგად იყო განმარტებული, მაგრამ ვინაიდან და რადგანაც ხდება მეორე მხრიდან ამ პროცესების სხანაერად წარმოჩენა ოპოზიციის მხრიდან, მე ვეცდები, რომ ჩვენს საყურებელს განვმარტო რამდენიმე ისეთი საკითხი, რაც შესაძლოა აი ესე დაკლებად შეხედული ადამიანისთვის პოლიტიკაში ცოტა უცხაური და გაუგებარია. ნუ პირველ იმ არტის თავჯდომარეს და პრემიერმინისტრის ქართული ოცნების მართლმადობის პირობებში შესაძც ბევრად გუნდურია მოქმედება და გადანაწილებულია პასუხისგებლობა ორი უმთავრესი თანამდებობა და პრაქტიკულად გამორეცხული გონია, რომდესაც კვირკაშვილიც როცა იყო ერთი პერიოდი პარტიის თავმჯდომარეს და პრემიერს, ნუ ის ნაკლებად იყო პარტიულ საქმეებში მაინც ჩარეულ , ვიდგან, ვინაიდან ამის დრო ელემენტარულად არ აქვს იმდენად რწული სფეროა თუნდაც მართული გუნდის თავმჯდომარეობა. ამიტომ გუნვა ჩათვალა, რომ როგორც თქვი, ა რთული პროცესია. ეს მარტო ერთი ადამიანის მონოპოლიაც არ არის, რა თქმა უნდა, ეს კანდიდატის სტატუსი მთლიანად მუშაობდა, მათ შორის, რა თქო, ა მართველი პარტია სხვადასხვა ტრიბუნებზე ძალიან აქტიურად მუშაობდა, როგორც პრემიერ-მინისტრი საგარავ საკომუნა მინისტრი, ამ ხალხმა მთლიანად ერთობაში უდიდესი იგივე ბატონი კობახიძე, რომელიც არც იქითი მინისტრი იყო, არც აქით, მაგრამ აგერ უმოჩნელო ვან პერიოდში ბუდაში იყო, ხო? კი ბატონო, კი ბატონო, აბსოლუტურად სწორად უძანებთ. ამიტომ პესუკოვის და საწყისში დავიწყე არის სუბთა პრაგმატული შიდა საკადრო გადაწყვეტა რომ როგორ ჯობია როგორი ტაქტიკი სტრატეგიით თავდგეთ მოედანზე. აი ძალიან გასაგებად რომ თქვათ, ხო, თუნდაც ფეგურჩი, ოდესაც და ავიღოთ ხვასკლავით და კომპლექტებული გუნდი. ეს ფეგურტელებს რაღაც ეტაპზე სულ ყველა ერთ პოზიციაზე ხوار თამაშობს, ზოგი დაუშვათ დღესთან ამდრო ტაქტიკებში ძრუ ცხრიან სიყენებსან ფლანგებს სვლიან მაგალითად და მასოც საცაც იმისდია მოიყვანო მიუხენს ბაიერნი სადაც ეს ცვლიდნენ დაუშვათ რიბერი და რობენი ფლანგებს ანუ დაახლოებით ეს არის ხო აქ ეს არნიშნავს რომ ვიღაცა გუნდიდან გადადის პირიქით უბრალოდ პოზიციები იცვლება რაც მეტად გარწუნებთ აურას გასახნელი შეგნებულად აკეთებ და ხო მეტად ამ ცვლილს დასადგენა ხო გარწუნებთ რომ კიდე უფრო გაურთულებს ოპოზიციას აი მინიმალურ შანსებს რომ რომელიც პრინციპში არც არც გააჩნიათ კადეტის სტატუსის აღების შემდეგ უკვე ანუ ბატონი ირაკლი ღარიბაშვილი ახალ ამ ახალი პოზიციით ძინასა არჩენო აქტივობისთვის პარტიაში უფრო ეფექტიანი იქნება და პარტიისთვის ვიდრე პრემიერმინისტრის რანგში და ამიტომაც არის ეს ცვლილება ერთ-ერთი эсიктевам стенобаше эффективни потому гонди свада свамимართველებით туда цавидес эс сагарео вектор экономикури гарантава эсэс გასაგზელებელია натиლი იყო რომ ორი გამოკეთილი ფიгура რომელსაც ტანდემში ძალიან კარგად მიყავდა эс მიმართველებები პარტიული და შესაბამისად აღმასვლებელი ხელისუფليس დღეს როგორც ჩანს გუნდმა ისე ჩათვალა რომ მოდით ეხა ცოტა სხვაგზით წავიდეთ რუსი განმარტებას მე გავაკეთე აქ არავის ჩამოცილებაზე არ არის საუბარი, რაიმე დაპირისპირებაზე საუბარი ხო აბსოლუტურად საერთოდ. უადგილო უბრალოდ ითולה და და ჩანს რომ ესე თვლიან, რომ მეტად კიდევ უფრო კარგი შედეგი დაიდებოდა, როგორც ეკონომიკური განვითარებით, ისე არჩევნო შედეგით. ანუ მათი საუკეთესო შესაძლებობების კიდევ უფრო ეფექტურად წარმოსაჩენად საერთო საქმისთვის? მე დარწმუნებ, მე თ Think მის დარწმუნებული ვარ, რომ არჩევნების შედეგი იქნება დასტური صورت ამის. რამდენიმე თედა როცა და რამდენიმე თვეში ძალიან კარგად გამოჩება ყველაფერი. ჩვენ აღვნიშნეთ რომ ახალმა პრემიერ-მინისტრმა ბატონმა კობახიძემ პირველივე განმარტებისთანავე თქვა რომ მას შემდეგ რაც წრილობა დაასრულდა და მედიასთან გამოვიდა განცხადების გასაკეთებლად განმარტა რომ თავრობის არც ერთ minist-ს არtwilio, არც ერთ წევს არtwilio და ერთადერთი იყო ბატონი ჯუაშე ბურჭულაძე რომელსაც თავაც მიუმართავს თხოვნით რომ ყ ინტერესი ნუ ministrobis formatში მუშაობის დასრულებას ვურს და მე უკვე მოგვიანებით გავრცელდა ინფორმაცია ბატონი ბურჭულაძის ხრიდან რომელიც ამბობ შემდექს მივიღე შემოთავაზება რომ განвихილო ნატოში საქართველოს ელჩის თანამდებობა ეს იქნება 4 თვით შემდექს ავარაუდო დავთანხდები ამ შემოთავაზებას თუმცა ფიქრის დრო მაქვს აი ის მომენტი რომ თავდაცვის მინისტრი და თავდაცვის მინისტრის პოსტი ნიშნულოვანი არის ეს პოსტი და აა მ მოცემულობა რომ არც ერთ მინისტრ არツulis და აქ რაღაც ეს გამონაკლისი სიტუაცია ეს მიუხედავად იმისა რომ როგორც პრემიერმინისტრ ალბათ ბატონი ირაკლი გობახიძე რაც სრული უთფლება ექნება საბოლოო დამტკიცების შემდეგ და უთფლება მოსულა რომ თავისი ლოგიკით შეთვლელებები გააკეთეს ხო მაგრამ აი ამის ხაზგასმა პირველივე კომენტარში რომ არავის არ კიდებს ხгас ეს იყო ის მთავარი სიგნალი ამ ამთავარი ელექტორატისტვის რომ ეს სვლილებები არ არის მიმართული კლასიკურ სვლილებებზე არამედ კარკულოცულად კი ბატონო კეთახვევით ეს კარკულოცულად ამის მნიშვნელობაც არის და ა მეotros kunti gamartrulad mushaovda da მეორე საკითხიცა მე ზონгада ძულებები აცებათ იქნება ეს ყველა მიმართულებით ხდება ყოველთვის საკადრო პოლიტიკას განახლება ესაჭიროება უბრალოდ დრო დრო ჭირდება ხო ახლა პრემიერ-მინისტრს მეტად უნდა ჩაერთოს მეტად უნდა ყაერcos კიდე უფრო ხო ეს 1-2 დღის საკითხი არ არის ახლა და თვითონ სამინისტროების ზოგადად აი ზოგადად რომ თქვათ შესაძლებლებით იგეგმება ხო ამას რამდენიმე თვე ჭირდება შესაძც ტექნიკური საკითხებია, ელემენტაროდ ძალიან მარტივი, ტრივიალური ტექნიკური საკითხებია, რომელიც მოსაგვარებელი. ამიტომ, ზოგადად ყველაფერს ჭირდება დრო და დროსRenderTarget მოდის თავისთავად განოცდილებადც და ადაპტაციას იმ საქმის მიმართ, რასაც აკეთებ. ხა პირველ დღეს რო სადღაც მიდიხარ, ყოველთვის რთულია, მაგრამ ნელ-ნელა ეტაპობრივად უკვე როგორც თაუზი წყალში ისე გზდო თაუს მე ესეთი ახმამაკ ზოგადად ნებისმიერი საქმეანობის გასაგებია თქვენ ბزانეთ ახლა მინდა რომ ცოტა გლობალურად შევხედოთ ეს ქართული ოცნების გამოდის ერთგვარი სტრატეგია საარჩევი პერიოდში რასაც დღეს ჩვენ შევხედეთ რა რა თქოს ახლა განვიხილავთ, მაგრამ ქართული პოლიტიკოსი ნაწილში ამ ყველაფერს უფრო ცალდრო შევხედოთ. თქვენც აღნიშნეთ თქვენ საუბარში რომ არჩევნების შედეგია ჩვენებს ბევრ რამეს და ახაც მართლა შემდეგ ბატონმა დინარაძემაც გარაკეთა განვარტება რომ ისინი თამამად ამობენ იმას რომ საკონსტიტუციო უმრალესობისთვის იბრძოლებენ და არა უბრალოდ გამარჯვებისთვის. ჩვენ გვაქვს საკმაოდ არასტანდარტული მოცემულობა ქართული შიდა პოლიტიკისთვის, ხო? ჯერ წინა არჩვნებსზე მესამე ვადით მოსლაზე იყო საუბარი და ერთგვარი ნონსენსი იყო და ახლა უახლოვდებით იმ договореობას, რომელსაც ქართული ოცნება მეოთხე წრეზე წავა, ასე ვთქვა. რაც ჩვენს 30 წლის ისტორიაში არ ყოფილა, ხო? აა ამასობაში თქვენ გძანეთ ოპოზიციაზე, რომ რომელსაც თქვით, რომ დაშლილია, დასუსტებულია, დაგსაქსულია. Ну, ასია. მაგრამ ჩვენ არაერთი არჩევნების დროს გვინახავს ლოგიკური თუ ალოგიკური გაერტიანებები პოლიტიკური კონკრეტული ბრძოლისთვის და შემდეგ ისევ ну თუნდაც დაპირისპირება მათი რაც შეიძლება წელსაც ვნახოთ კონცა ერთია ნაციონალური მოძრაობა და მისი ფუნდამენტიდან წარმოქმნილი სხვა საპოლიტიკური ორგანიზაციებისაკენ რომელსაც შეიძლება დაპირისპირება გქონდეთ მაგრამ ისევ გაერთიანება ან სინქრონში მუშაობა გაუადვილდეთ მაგრამ ჩვენ მაგალითად ძირა მოძრაობის პარლამენტში იყო კიდევ რამდენიმე პარტია ხო გირჩი იყო ბატონი ალი კოლეგისაშვილი იყო ა თავის პოლიტიკურ პარტნიორთან ერთად ხო და ქართული მთელობა ახალ პარტიულობებისა იყო იქით ყოფილი პრემიერმინისტრის და სხვა პარტიების მოკლედ კითხვა მიმყავს საით ერთი არის რომ ეს მოცემულობა გვქდა ნაციონალური მოძრაობა როგორც თქვენ აღნიშნეთ ძალიან სუსტია ნუ დღეს ასისტურია და ქართულ ოცნებას ყველანაირი საშუალება გააჩნია რომ ის საკონსტიტუციო როლესობით მოვიდეს და აი მესამე ველი სიციარიელი რომელიც მუდამ თამგდებს კлауცარიელი რჩება თითქოს რაღაც რესურსები რჩება მაგრამ აი შემაفسებელი შესაძლებლობები არ არის რატომ და ამ დიდი პარტიების როგული წვილია ამაში ეს ცალკე განხილვის თემაა მაგრამ კითხვა მიყვავს საით ჩვენი ქართული პოლიტიკური ორგანიზმის მართლობითი განვითარების ის ინსტიტუციური სამოქალოკო გაზრდისთვის ეს ხომ არ შეიძლება შემაფერხებელი იყოს და ეს შეიძლება შემოფერხებელი იყოს რა მექანიზმები უნდა კონდეს იმისთვის რომ ამ უკვე ამდენი მოწვევით სისტემაში დარჩენილ პარტიას ეფექტიანობა კონდეს და შედეგიანობა მაღალი კი ბატონო პირველly, როდესაც 30 წელს ვსაუბრობთ, რაღაც პოლიტიკური მეცნიერებებისთვის ეს არ არის ძალიან დიდი რაღაც. ხო, მაგრამ ამაზე დიდი ხანი არ ვარ ჯერ დამუკიდებელი. ხო, ეგ არის თქვავით და ამაზე დიდი ხანია დაუკნდებლები არა ვარ. თორე ხო ჩვენ ცოტა დავუშვათ 100 წლის მოცემულობას თუ გადავხედავთ. ჩვენ ევოლუცია სწრაფად გავიარეთ პრინციპში. ხო, ანუ იმით რომ თუნდაც ამერიკის შეერთებულ შტატებშიც გარკვეულად ობამას შემდეგ არავინ არ პროგნოზირებდა ტრამპის გამარჯვებას და მესამე ვადითაც აბსოლუტურად ლოგიკური იყო რომ მოსულიყო დემოკრატიული პარტიიდან პრეზიდენტი იგივე იყო მანამდეც და უშუალოდ ჯორჯ ბუშ უპოზმა შემთხვევით წააგო მასი გაუთვალისწინებად მესამე ძლიერი კანდიდატი გამოჩნდა და მოუკიდებელი რომელსაც წაართვა მას გამარჯობა თორე რესპუბლიკის პრეზიდენტობის კანდიდატი მეოთხე ვადით იყო ჯიყო ჯე რეიგანი შემდეგ ბუში უფrosi და კიდე ერთი ვადით ქონდა შანსი გამარჯვების იგივე გერმანიის მაგალითს ავიღებთ ანგელა მერკელი და მისი პარტია ნუ იქ კოალიცია იყო გარკვეული ტიპის თუმცა ძალიან დიდი ხანი და მართავდა ის ხელისუფებას, בערო დიდი ხანი ვიდრე საქართველოს ქართული 20-ეა. ამიტომ აქ რაღაცა გასაკვირი არ არის, აქ არის მარტივი მოცემულობა. ეხა ქართული 20-ეა თავისთავად თვითონ ხوار გაიუქმება, რა? ანგნებოთ თუნდაც ეროვნული მოძრაობა, მე არ მომწოს ეროვნული მოძრაობა, მაგრამ იმას ხოვარ ვატყვირო თქვენ გაუკვით და გაკრითთქო. ეს არის ქართული ხალხის ასარჩევი და ქართული ხალხი ირჩევს აი ამ პოლიტიკურ ველზე, სადაც მიაჭრია რომ ქართული 20-ეა არის ყოველზე კეთესი ძალა, რა თქმა უნდა, პრობლემებიც აქვს, გამოწვევები ქართულ ეთწებას შეცდომების მოსდის, მაგრამ ვთulis, რომ სადაც არის ეს პარტია არის საუკეთესო. ეს არის ერთი მოწმულობა მეორეა, რომ პატარა პარტიებს რაც შეიძლება მათ უნდა შეძლონ რაღაც იდეური გაertianებების მოძებნა. თივით, მე რასაც ვხედავ, უბრალოდ ვერ ვხედავ პირდაპირ, ვთქვათ, არის იდეა, რაც არა აქვს ანუ კრანდი იდეა დავარქოთ რომელიც უნდა კონდეს ოპოზიციას რითიც მოხდება შესრულებული ახსნების შესწვა ხო? ქართულ მოსებას ეს იდეა აქვს მოსulis-დან მქონდა ბიძინა ივანიშვი იდეა პირველი ماشინდელი იდეა იყო რომ არავინ რაღაც ეკონომიკური იმაზე წესწავლად არისო იქ იყო ერთადერთი იდეა რომ ზალადობრივი სისტემა უნდა დასრულებულიყო და ბიძინა ივანიშვის რე ნომე განვლილი საქმეები იყო ეს დასტური სიკეთე ჩადენილი ქვეყნის წინაშე, იყო იმის დასტური, ეს ადამიანი არის ჰუმანური ადამიანი, რომელიც იგივეს არ გააგრძელებს და იმ ხალხთა ერთს მოვა, ციხეებში იგივეს არ დაატრიალებს, რაც და ბიზნესს იგივეს არ დამართებს, რასაც სააკაშვილი, მეგის ქარდაობი და ეს კოლექტიური მანიაკების დაჯგუფება ჩადიოდა, ხო? ამიტომ შეიძლება იცვლება. დღესაც ქართული ოცნების იდეა, თუნდაც гранდიოზული იდეა არის ის, რომ ქვეყანაში არ არის ომი და არის მშვიდობა. ხო, ამას ხალხი ხედავს, ეს არის უნივერსალური იდეა და ამის განხორციელებელი არის ქართული ოცნება, იმიტომ რომ იგივე царსულს თუ გადაავხედოთ, ნაციონალურ მოძრაობამ ეს ვერ მოახერხა. ამიტომ აი ეს იდეა არ არსებობს ოპოზიციაში. თუ შეიძლება თქვათ, რომ გარკულ ცირე იდეები, რაღაც თავისი ცირე ხედები, იაგო ხუციაშკიშვილი რაც სკაში რაღაც თავიანთი ეკონომიკური გათვლები, თუ სოციო მაგრამ რაღაც гранდიოზული იდეასთან რა თქმა უნდა ისინიც ძალიან შორს არიან და კიდე ერთი რაც მე ამ აუდიოს მიგაჩნდა თქო რომ ვერავითარ არქივების საარქივო სისტემა ის მაジョრიტარები იქნება მაღალი ბარიერი თუ ა სხვა სხვა ქართული ხალხის ბედზე არ მშაობს არ მოქმედებს იმიტომ რომ მომგებს ვისაც თავი აქვს იგებს ახლა 2012 წელს რამდენი მაჟორიტარიი იყო და მა ყველა მაჟორიტარი მოიგო თითქმის ქართულ მოძრობა ოპოზიციიდან ხო იმიტომ რომ კიდე ერთხელ იყო ბიძინა ივანიშვილი ვისაც ამის თავი კონდა და ქართველი ხალხი თვლიდა რომ ის მართლა ღირსეული ადამიანია და ახლა როდესაც უყურებ ოპოზიციას დღეს ამ ხალხმა როგორ შეიძლება შეცვალოს ქართული ოცნების როგორ შეიძლება აი ამ ხალხმა თუნდაც ოდნა უმაინც კონკურენცია გაუწიოს ბიძინა ივანეშჩს ახლა ხაზარაძემ როგორ შეიძლება აი იყოს იმდენიო პროცენტი რამდენიც ბიძინა ივანეშვილმა ხო აი მარტივ მაგალითებზე რო დაუვიდეთ გასაგებია ახლამდელი მოცემულობით პოლიტიკური ა მაქსიმალური პროტესტისთვის გამოსაყენებელი მიზეზი ისეთი როგორიც ჩვენ გვახსოვს კანონთან დაკავშირებით э инициативасთან დაკავშირებით რა მოყვა ამ ყოველფერში როგორი შესაძ გადაები ნებათა ხელვა იყო და შემდეგ მეორე ტალღა იყო სტატუსთან მიმართებაში რომ ჩვენ წესით თქვა ქართულ მოლოდება რომ ინარჩუნებს მიმართულებას ევროპისკენ სტრატეგიულ კურს და თურმე ეს ასე არის და ძალიან ბევრი იყო განცხადება და ფონი იყო ისეთი რომ თუ სტატუსი ჯერ სტატუსი რა არის და რა შესაძლებლობაა ეს თალკეთემა მაგრამ ნიშნულობა არ არ ხონდა დაახლოებით ესეთი განწყობა იყო შექმნილი სტატუს არ არის კანდიდატის სტატუსია და არა წევრობა მაგალითად მაგრამ მაინც ესეთი შეზებასება იყო რომ იგი გაიგივებული იყო კანდიდა უკვე სრულფასოვან წევრობასთან თუ ჩვენ კანდიდატის სტატუსს არ მოგცენ ეს იქნებოდა თივარი იერარქი აი გრანდ იდეა რაზეც შემოიერთდა ოპოზიციის საზოგადოებას ეს იდეა damn thorda. ანუ ეს მიზეზი აღარ არის შესაძლებოს მას შემდეგ რაც ჩვენ კანდიდატის სტატუსი მოგვანიჭეს. კითხავ იმყავს აი საით. რა შეიძლება გახდეს ოპოზიციისტვის? რა რჩება? ალბათ სოციალური საკითხები ან არ ვიცი რა შეიძლება იყოს ისეთი, რაც grand მიზეზს შეიძლება აქციოს და მაგნიტად მიიზიდოს ელექტორატი. პირდაპირ გეტყვით, საერთოდ არაფერი აღარ რჩებათ და რატომ? ნუ აი ამ პროცესმაც კარგი ილუსტრაცია მოახდინა. მე მახსოვს, ოდესაც სრულად დაუნსახურებლად თავიდან ვერ არ მოქცეს ეს სტატუსი, იმიტომ რომ საქართველოსი ომი არ იყო, თორე ალბათ ჩვენ ალბათ არა 100%-ით მოქცემდნენ ჩვენც. ამ ხალხის ოპოზიციონერების გახარებული სახეები და მე ერთ-ერთ ოპოზიციონერმა ისიც თქვა, რომ მთელი ეს წელი სანამ მიიღებდით ამ სტატუსს, აი ეს ადამიანები იყვნენ ამ პროცესის ბოიკოტით, რომ ბოლომდე კონდათ იმედი, რომ საქართველო ამ სტატუსს არ მიიღებდა. და ეხლა ეს მაყურებელმაც ძალიან კარგად დაინახა, ხო? ანუ დღეს იმ დენათი ტექნოლოგიები განვითარებული თუნდაც წარმოუდგენელი რაოდენობის ადამიანი იყენებს Facebook-ს, ხო, social x-ს, რომ ესეთი მასშტაბის ჩართულობა ძალიან ცოტა თუ მეგულება და აიქაც ანუ აი ამ კარგა შანს ამათი წუილები, ხო, თუნდაც აი ზუსტად იგივე მაუკახაზარაზე ზევით ყო ორ სიტყვას წარმოუდგენელიო რუსეთში პოლიგეშოვნაო, ისეო, რომ კგბსთან ანუ გავლენის სტრუქტურებთან არიყავია შეკრულულიო, ხო და მე რა იმავე გადაცემაში რამდენი წუთის შემდეგ ამბობს ჩუჩონვე. რო ისაო მეო პირველი მილიონიო რუსეთში ვიშოვე, სხვათა შორის, ხო და აი ხა ასეთ რაღაცას რო იყვი ადამიანები, ნახე, როგორ შეიძლება შენ გულწრფელობაში ან ზოგადად შენ ვინმემ სერიოზული ხარდაჭერა გამოგეცხადოს რა და ხო ანუ ასეთ ხალხს ვერც ეკონომიკაზე ვერ ისაუბრებენ ისინი, იმიტომ რომ არიან პირდაპირ თქვათ იაფფასიანი პოპულისტები, ხო პოპულისტები ამას აფერისტობა ქვია გასაგებენაზე. ხო და აი ეს არის ოპოზიციის ძირითადი ბირთვი და შესაბამისად ვერაფერი მათ ამარჩენ მშ ვერ უშველით მე გარწმუნოთ ძალიან მალეგაევის რამდენიმე თვე და მე არ მერიდება დაზო პროგნოზების გაკეთება და გარწმუნოთ რომ ეს პროგნოზები აუცილებლად ასრულდება. ასეგებია დიდი მადლობა სტუმრობისთვის, მადლობა შეფასებისთვის. მადლობა თქვენ. ორსაათი ნახევრის წინ იყო ყრილობა სადაც გაცხადდა ეს ახალი გადაწყვეტილება და მადლობა განმარტებებისთვის და თქვენი ხედვის გაზიარებისთვის ამ სამთავრობო პოლიტიკურ ცვლილებასთან დაკავშირებით ბატონ نيكოლოზ მეტრეველთან ჩვენი დიალოგია ეტვირთება რადიომედიის Facebook გვერდზე ვინც გვიან შემოგვიერთეთ თემა და გაინტერესებთ შეგიძლიათ მოისპინოთ ვაკე მადლობას მოგასწაროთ იმისთვის რომ ვუსმენდით ერთმანეთს რადიომედიის ღისარხის ფორმატში ასულებ მუშაობას დროებით